ჩემოგვერთდას თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის საქართველოს ისტორიის კათედრის გამგის თანაშემწე ისტორიის დოქტორი დურმიშხან ლაშხი. ყოველთვის საინტერესოა თქვენი ჩვენთან სტუმრობა და დღესაც ძალიან საინტერესო საკითხზე უნდა ვისაუბროთ, ეს არის მეფე ერეკლე მეორის ეპოქა და მოღვაწეობა. ზოგადად ძალიან არ აქვს მნიშვნელობა რატომ, მაგრამ კარგია რომ ჩვენ დავიწყეთ მეფეებზე საუბარი, დავიწყეთ მეფეების გახსენება. შეიძლება ამან კიდევ ერთხელ ჩაგვახედოს ისტორიის წიგნებში და კიდევ ერთხელ გადაგვაკითხოს და ახალი შეფასებები მივცეთ ჩვენს მეფეებს. ეპოქაზე უნდა ვისაუბროთ, მეფე ერეკლის ღვაწლზე უნდა ვისაუბროთ, მის ქმედებებზე უნდა ვისაუბროთ, თუმცა შევაფასოთ ჯერ მაშინდელი მსოფლიო, შევაფასოთ მაშინდელი საქართველოს მიმდებარე ტერიტორიები, იმიტომ რომ არა მათი იმჟამინდელი მდგომარეობა საქართველოს შეიძლება სხვანაირად განვითარებულიყო. როგორ შეაფასებდით მაშინდელ მსოფლიოს? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, უღრმესი მადლობა მოწვევისათვის და ესეთი საინტერესო თემის განხილვისათვის. ერთი სიტყვით რომ ვთქვათ, ერეკლეს მოღვაწეობის პერიოდი ეს არის ურთულესი პერიოდი ჩვენი ქვეყნისთვის, განსაკუთრებით ქართლ-კახეთის სამეფოსათვის. რატომ? იმიტომ რომ ეს არის ის პერიოდი, როდესაც რეალურად სამი უზარმაზარი იმპერია აცხადებს პრეტენზიას კავკასიაში ლიდერობისათვის. ჩვენ ვიცით ძალიან კარგად, რომ მე-17 საუკუნის 20-30-იანი წლებიდან საქართველოსათვის, კავკასიისათვის, სამხრეთ-აღმოსავლეთ კავკასიისათვის იბრძვის სამი უზარმაზარი იმპერია პირველობისათვის. ეს არის ერთი სამხრივ ირანი, მეორე სამხრივ ოსმალეთი და მესამე სამხრივ პოლიტიკური ცხოვრების ასპარეზზე უკვე საკმაოდ ძლიერი რუსეთის იმპერია გამოდის. შანსები როგორია? შანსები, რასაკვირველია, რუსეთის იმპერიისათვის არის უპირატესი, იმიტომ რომ შემდგომში განვითარებულმა ყველა პოლიტიკურმა პროცესმა რეალურად დაგვანახა, რომ ირანთან და ოსმალეთთან შედარებით უდაოდ ლიდერი და უდაოდ ძლიერი სახელმწიფო გახლავთ რუსეთის იმპერია. რუსეთის პირველი ნაბიჯი რუსეთის შემოსვლისა, მოდი ასე ვთქვათ, და პოლიტიკური დაინტერესებისა, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ჯერ კიდევ კახეთის მეფე ლევანის დროს იყო პირველი მცდელობა, ვთქვათ, რუსეთის შემოსვლისა და რუსეთის დაინტერესებისა კავკასიით, აი, კაფიოდ გამოაშკარავდა 1722 წელს, როდესაც რუსეთის იმპერატორი პეტრე პირველი ცდილობს ვახტანგ მეექვსესთან პოლიტიკური ურთიერთობის დამყარებას. რას უსურს ამ პერიოდში რუსეთს? რასაკვირველია, რუსეთის პოლიტიკური ამბიცია არის რა? პირველი, გახლავთ ის, რომ დასუსტებული ირანი პოლიტიკური მდგომარეობით ისარგებლოს და კასპიის ზღვაზე გასასვლელის კონტროლი განახორციელოს. მეორე პოლიტიკური ამბიცია, ეს არის ოსმალეთის იმპერიის ტერიტორიების ხელში ჩაგდება. საუბარია შავ ზღვაზე, საუბარია ბოსფორ დარდანელის სრუტეზე, ყირიმზე. თავისთავად ასეთი პოლიტიკური ამბიციებით მოდის რუსეთი. რა როლი უნდა შეასრულოს ამ პერიოდში საქართველოს? რასაკვირველია, საქართველოს აქვს უდიდესი როლი და უდიდესი მნიშვნელობა ვის მხარეს დადგება. ირანის მხარეს დადგება, ოსმალეთის თუ პრორუსულ ორიენტაციის მხარეს აირჩევს. ამ შემთხვევაში და სწორედ ეს არის ერთ-ერთი. ამ შემთხვევაში მას დამოუკიდებლად არ შეუძლია გადაწყვეტილებების მიღება. დამოუკიდებლად ჭირდება მიკედრება. რასაკვირველია, იმისათვის რომ რეალურად ქვეყანა გადარჩეს, ამისათვის არის საჭირო. ხა ჩვენ დღეს როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ ირანი და ოსმალეთი შედარებით დასუსტებულია, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ირანი და ოსმალეთი ისე დასუსტებულია, რომ საქართველოს ან კახეთის სამეფო დამოუკიდებლად შეძლებს მათთან გამკლავებას. რასაკვირველია, ეს არ არის. ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ ირანისა და ოსმალეთის სისუსტეზე, ეს ნიშნავს იმას და ვსაუბრობთ იმაზე, რომ რეალურად ის პოლიტიკური ძალა აღარ აქვს, რაც მათ მანამდე გააჩნდათ. აი, ასეთი ფონია რეალურად შექმნილი კავკასიაში. ამას ემატება ისიც, რომ რუსეთი ამ პერიოდში ევროპის სახელმწიფოებთან, განსაკუთრებულად საუბარია საფრანგეთი, გრეთი, ავსტრიასთან, საკმაოდ მწვავე ცდილობს თავისი, ესე ვთქვათ, ლიდერის მდგომარეობაში გამოვიდეს. რატო? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ განმეორდები, ყველამ ძალიან კარგად იცის, ოსმალეთის იმპერია დღეს იქნება თუ ხვალ იქნება დაიმსხრევა და შესაბამისად გამომდინარე აქედან ის ტერიტორიები, ის სტრატეგიული მნიშვნელობის ტერიტორიები, რომელსაც ფლობს ოსმალეთი, რასაკვირველია, ბალკანეთი, ყირიმი, ბოსფორ დარდანელის სრუტე, ვინც ჩაიგდებს ხელში, ის არის თავისთავად უპირატეს მდგომარეობაში. ამას ცდილობს საფრანგეთი, ამას ცდილობს ავსტრია, ამას ცდილობს რუსეთი და სწორედ აი ასეთი ფონია შექმნილი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. აი, ასეთ რთულ პერიოდში პოლიტიკური ცხოვრების ასპარეზზე გამოდის ერეკლე მეორე. ეხლა სანამ უშუალოდ ერეკლე მეორეზე ვისაუბრებდეთ,
მანამდე ჩვენ ძალიან კარგი იქნება თუ უფრო ვრცლად ვისაუბრებდეთ თავად რუსეთის პოლიტიკურ ურთიერთობებზე და ზოგადად პოლიტიკაზე კავკასიასთან მიმართებაში. 1723 წელს რუსეთის ჯარმა აიღო ბაქო. რას ნიშნავდა ეს? ეს ნიშნავდა იმას, რომ რეალურად ირანი ძალიან რთულ პოლიტიკურ მდგომარეობაშია. ბაქო საკონტროლებდა ირანი, ირანის ნიკარგავს ბაქოს. საბოლოო ჯამში მივედით სადამდე? მივედით იქამდე, რომ იმავე წელს მოხდა პეტერბურგში ხელშეკრულების, საზავო ხელშეკრულების დადება ირანსა და რუსეთს შორის, რამაც პრაქტიკულად გამოიწვია რა? გამოიწვია ის, რომ ბაქოში ცნო, თქვათ, რუსეთის პოლიტიკური უპირატესობა ირანმა. ამას რა მოყვა? ამას მოყვა რასაკვირველია ოსმალეთის ძალიან დიდი, მოდი ასე ვთქვათ, უკმაყოფილება. რატომ? იმიტომ, რომ რეალურად ოსმალეთს გაცილებით უფრო ურჩევნოდა დასუსტებულ ირანთან ქონოდა პოლიტიკური ქიშპობა კავკასიაში, ვიდრე შედარებით ძლიერ რუსეთთან. ამიტომ ამან გამოიწვია რუსეთსა და ოსმალეთს შორის დაპირისპირება, რაც საბოლოო ჯამში დასრულდა რით? საბოლოო ჯამში დასრულდა იმით, რომ რეალურად რუსეთმა დათმო კავკასიაში პოზიციები. ანუ ამის ნათელი დამადასტურებელი მაგალითი 1724 წლის გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც რუსეთმა ოსმალეთის ბატონობა ქართლკახეთზე ცნო. საბოლოო ჯამში უკვე 1731 წელს ჰამადის საზავო ხელშეკრულებით უკვე ირანმანიც შეუერთდა ამ საზავო ხელშეკრულების აღიარებას და პრაქტიკულად თუ მაგალითად 1555 წლის ამასიის ზავის შემდგომ ქართლკახეთი საქართველოს ორად იყო გაყოფილი და ამ რეგიონზე ირანი ბატონობდა, რეალურად აღმოჩნდა, რომ ოსმალეთის ხელში გადავიდა. ოსმალეთმა დაიწყო თავისი აგრესიული პოლიტიკის განხორციელება და მინდა გითხრათ, რომ აი ამ საქმეში ძალიან დიდად ეხმარებოდა და იყენებდნენ ლეკებს. ეხა რა ხდება? თავისთავად ამ პერიოდში თეიმურაზი, ერეკლეს მამაზეა საუბარი, ძალიან შევიწროვდა ოსმალებისა და ლეკების, ესე ვთქვათ, შემოსევებისაგან და ის იძულებული გახდა პრაქტიკულად გახიზნულიყო. და სწორედ აი ამ დროს 1725 წელს მე მინდა აი ამას გაუსვა ხაზი. 15 წლის ერეკლე გამოდის პოლიტიკური ცხოვრების ასპარეზზე. როდესაც მამამისმა თეიმურაზმა დაავალა, რომ ლეკების წინააღმდეგ გაელაშქრებინა ალავერდში. სადაც ერეკლემ 15 წლის ყმაწვილმა უბრწყინვალესი გამარჯვება მოიპოვა და მე მინდა ვთქვა ხაზგასმით, რომ პრაქტიკულად 1725 წელს, როდესაც ერეკლემ ხმალი ქარქაშიდან ამოიღო, ის კრწანისის ბრძოლამდე, ანუ 1795 წლამდე ქარქაში არ ჩაუგია და ის ემსახურებოდა სწორედ ჩვენი ქვეყნი, ქართლკახეთის სამეფოს გაძლიერებას, დაცვას და რასაკვირველია პოლიტიკურ და კულტურულ დაწინაურებას. ეხა რა ხდება ირანში? ამას უნდა მივაქციოთ ძალიან დიდი ყურადღება. ირანში არის ძალიან რთული პოლიტიკური სიტუაცია და რას გულისხმობთ? ირანი თავისთავად პოლიტიკურად არის დასუსტებული და ირანის დასუსტებით ისარგებლეს ავღანელებმა და დაიწყო ავღანელების აჯანყებები და იმდენად რთული სიტუაცია შეიქმნა, რომ თავად ცენტრიც, ანუ დედაქალაქიც კი საფრთხის წინაშე დადგა, რომ ავღანელებს დაეკავებინათ. აი ასეთ დროს პოლიტიკური ცხოვრების ასპარეზზე გამოდის ირანის შაჰის ერთ-ერთი სარდალი ნადირი, რომელიც შემდგომში ნადირ შაჰის სახელით მოგვევლინა. სწორედ აი ამ პერიოდში ნადირმა დაიწყო აქტიური პოლიტიკური ბრძოლა ავღანელების წინააღმდეგ, სადაც საკმაოდ დიდ წარმატებას მიაღწია და შემდგომ უკვე დღის წესრიგში დადგა ქართლკახეთის საკითხი, რომ ირანს კვლავ დაებრუნებინა თავისი პოლიტიკური ამბიცია, გავლენები, რასაკვირველია ქართლკახეთზე, იმიტომ ჩვენ როგორც უკვე ვნახეთ, აქ უკვე ოსმალეთი ბატონობს. ამიტომ მის ნადირმა დაიწყო ბრძოლა უკვე თბილისის გასათავისუფლებლად. აი აქ არის ძალიან საინტერესო ერთი რამ. რა პოზიცია უნდა დაიჭიროს თეიმურაზმა და პატარა ერეკლე? საქმე იმაში მდგომარეობს, რომ ძალიან სწორად გათვალა თეიმურაზმა. თეიმურაზი არ იყო, ესე ვთქვათ, უჭკუო პოლიტიკოსი. ის საკმაოდ ჭკვიანი და საკმაოდ წარმატებული პოლიტიკოსი იყო. მან ფსონი დადო ირანზე და თავისთავად გვერდში დაუდგა, ესე ვთქვათ, ნადირს. საკმაოდ წარმატებული ოპერაცია გამოდგა და საბოლოო ჯამში მოხდა ის, რომ ოსმალები იძულებული გახდნენ თბილისი დაეტოვებინათ. აქ სწორედ ამ პერიოდში ნადირმა ქართლის მართველად დანიშნა სეფიხანი, ხოლო რაც შეეხება კახეთის მართველად დანიშნა ალი მირზა. ეს იყო ერეკლეს ბიძა, ალექსანდრე ბატონიშვილი. ერთიც და მეორეც აღმოჩნდნენ ძალიან სუსტი პოლიტიკოსები და სუსტი მართველები. შესაბამისად, თან ამას დაემატა ის, რომ სახელმწიფო გადატრიალება მოხდა და ნადირი გახდა ირანის შაჰი. თავისთავად ნადირს არ აწყობდა და არ უნდოდა კავკასიაში პოლიტიკური პრობლემები ქონოდა ქართლკახეთისგან გამომდინარე. ამიტომ ის იძულებული გახდა გარკვეულ დათმობებზე წასულიყო და ქართლკახეთში
1400 54 წელს დანიშნა მეფეებად კახეთში ერეკლე ქართლში თეიმურაზი. Manabde rakhteba, manabde khteba is rom nadirma, rodesats iranelebis, afganelebis tsinaagdeg brzolashi tsarmatebas miagtsia, iranis politikuri ambitsiebi tsavida ukve indoetisaken. Da stored erekle, akhalgazda erekle, tavistan daibara, rom mas miego indoelebtan tsinaagdeg brzola. Rasadats tsarmatebas miagtsia ereklem da zalyan didi strategiuli nichi gamoichina da amit praktikulat nadir shahis, eso tvkat პოლიტიკური ინტერესი და ასე ესე ვთქვა დაიმსახურა იმ თვალსაზრისით რომ ნადირი ენდობოდა ერეკლეს და 1744 წელს როგორც უკვე გითხარით საქართველოში მოხდა უპრეცედენტო შემთხვევა ქართლ-კახეთის სამეფოში ავიდნენ ქრისტიანი მეფეები რას ნიშნავდა ეხლა ეს ეს იყო უდიდესი მოვლენა იმიტომ რომ მანამდე პრაქტიკულად ჩვენ რეალურად თეიმურაზ პირველამდე არ უყოლია და არც შემდგომ ქრისტიანი მეფეები. ყველანი აბსოლუტურად კი ბატონო იყვნენ ბაგრატიონები, ბაგრატიონთა საგვარეულო, მაგრამ ისინი იყვნენ აბსოლუტურად ყველანი გამუსლიმანებულები. რატო აკეთებს ამას ნადირხანი? ნადირხანი იყო ძალიან ჭკვიანი პოლიტიკოსი. მან ძალიან კარგად იცოდა რა. იცოდა ის, რომ ის შეცდომები, რაც სეფიანთა დინასტიამ დაუშვა ქართლ-კახეთთან მიმართებაში, იმის დაშვება არ შეიძლებოდა და რას ვგულისხმობ? რეალურად სეფიანთა დინასტიამ ვახტანგ მეექვსე გაიხადა მტრად, თავიანთი ესე ვთქვათ აგრესიული პოლიტიკა კიდან გამომდინარე და საბოლოო ჯამში მივიღეთ რა მივიღეთ ის რომ ვახტანგ მეექვსემ პოლიტიკური ორიენტაცია შეცვალა ირანიდან რუსულისაკენ რაც თავისთავად ირანისათვის იყო სასიკვდილო ანალოგიური რომ არ მომხდარიყო ამიტომაც მიდის ნადირხანი ესე ვთქვათ ერეკლესა და თეიმურასთან მიმართებაში პოლიტიკურ დათმობაზე და ორივეს როგორც ქრისტიან მეფეებს ესე ვთქვათ ნიშნავს ამის შემდეგ რა ხდება ამის შემდგომ მამაშვილი პრაქტიკულად იწყებენ ერთობლივ ერთიან პოლიტიკის წარმოებას და მათთვის მთავარ მიზანს წარმოადგენს რა? რასაკვირველია ქართლ-კახეთის პოლიტიკური სიმტკიცის განმტკიცება. რა გააკეთეს მათ? მათ დაიწყეს, რასაკვირველია, პირველი რაც იყო, ეს იყო ტერიტორიული საზღვრების გაფართოება. და ტერიტორიული საზღვრების გაფართოებაში დიდად შეუწყო ხელი ნადირ-ხანის სიკვდილმა. ნადირ-ხანის სიკვდილის შემდგომ რეალურად ირანში კვლავ დაიწყო პოლიტიკური გადატრიალება, მშვიდა პოლიტიკური დაპირისპირება, რითაც რასაკვირველია ისარგებლა თეიმურაზმამ და ერეკლემ. ეხლა ეს იყო რასაკვირველია ძალიან რთული საქმე. კი ბატონო, მოხდა ირანში გადატრიალება, იწყება შიდა ფეოდალური დაპირისპირება, მაგრამ ამით სარგებლობს არა მარტო ქართლ-კახეთის სამეფო, არამედ სარგებლობს ის სახანოები, რომლებიც არიან ირანის დაქვემდებარებაში და ანალოგიურად ცდილობენ დამოუკიდებელ პოლიტიკურ პოლიტიკოს ცხოვრებას, რასაკი. განსაკუთრებით საინტერესოა ამ თვალსაზრისით განჯის ერევნის ბაქოს სახანოები. პირველი რაც მათ დაიწყეს, რა? აქ არის მოცემულობა შემდეგ ქართლ-კახეთის სამეფო, რომელსაც აქ უზარმაზარი პოლიტიკური ამბიცია რომ ის იყოს რეგიონში ლიდერი, თავისთავად გადაიკვეთა მათი პოლიტიკური ინტერესები. და სწორედ ერეკლესა და თეიმურაზის წინააღმდეგ იწყება ძალიან დიდი გამოსვლები ამ თვალსაზრისით. პირველი რაც მოხდა ეს იყო 1750 წელი, როდესაც განჯის ხანმა დახმარებას თხოვა ერეკლეს და თეიმურას იმისათვის, რომ ყარაბაღის ხანი მას ფათალი ხანი ავიწროებს და რაღაცნაირად დახმარება უნდა გაუწიოს. რატო უწევს ხა? იმიტომ რომ ყმადნაფიცია რეალურად ამ პერიოდში ყარაბაღის სახანო თეიმურაზისა და ერეკლეს და გამომდინარე აქედან თეიმურაზ და ერეკლე ვალდებული არ დაეხმაროს ეს ერთი და მეორე თეიმურაზსა და ერეკლეს არანაირად არ აწყობს ფათალი ხანის ესე ვთქვათ გაძლიერება. რასაკვირველია ერეკლემ და თეიმურაზმა გაილაშქრეს ყარაბაღის დასაცავად ფათალი ხანის წინააღმდეგ. ფათალი ხანი იძულებული გახდა ყარაბაღის იქისათვის ალყა მოეხსნა, უკან დაეხია თეიმურაზ და ერეკლე მას მიყვა და საბოლოო ჯამში ეს პრობლემა ასე მოაგვარეს. მაგრამ ეს პრობლემა ამით არ დამთავრებულა. ამას მოყვა შემდგომში უკვე ნურსალბეგის ესე ვთქვათ შემოჭრა ჭადიძვრისა და ყარლის ციხეებში. სადაც რასაკვირველია თეიმურაზმა და ერეკლემ ამ დროს ძალიან დიდი ესე ვთქვათ ყოჩაღობა გამოიჩინეს იმ თვალსაზრისით რომ მათ შეძლეს ნურსალბეგის ესე ვთქვათ დამარცხება. აი ასეთ პოლიტიკურ სიტუაციაშია რეალურად ქართლ-კახეთი სული ბრწვის და ცდილობს რომ რაც შეიძლება მეტად მოახდინოს ესე ვთქვათ თავისი პოლიტიკური საზღვრების გაფართოვება. ბატონ დურმიშხან, ბოდიში გაწყვეტინებთ დრო რომ დაგვრჩეს ჩვენ დაახლოებით 5 წუთი დაგვრჩა საუბრის დასრულებამდე, ამიტომ უფრო მეტი დრო რომ დავუთმოთ უშუალოდ ერეკლე მეორეს გამეფების მეორე ნახევარში მის
პოლიტიკურ ცხოვრებას, მის გადაწყვეტილებებს და მის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენას, ასე ვთქვათ, და საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მოვლენას, გიორგიევსკის ტრაქტატს, რომელიც მუდმივად არის ხოლმე განსჯის საგანი. და აქვე აუცილებლად უნდა აღვნიშნო, მე ყოველთვის თავს ვიკავებ ჩემი პირადი აზრისგან, იმიტომ რომ არ მინდა ეს სამპატრიარქოს აზრად მიიღოს ვინმე ამ ტელევიზიის აზრად, თუმცა ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ის, რომ მაშინდელ ერეკლეს გადაწყვეტილებას ვინმე ამართლებს რუსეთის მფარველობის ქვეშ მოქცევას გულისხმობ, ეს არნიშნავს დღეს რუსეთის თავზე ხელის გადასმას. ეს აბსოლუტურად ორი ერთმანეთისაგან განყელებული საკითხია და ძალიან ცუდია თუ ამას ვინმე ერთმანეთს უკავშირებს. თქვენ კითხვას რომ პასუხი გავცეთ, მაშინ ჩვენ უნდა დავიწყოთ 1760 წლით. რა ხდება 1760 წელს? 1760 წელს თეიმურაზმა და ერეკლემ გადაწყვიტეს დიდი ელჩობა მოაწყონ რუსეთში. რატო? ხა ჩვენ ვთქვით, რომ რეალურად რთული პოლიტიკური სიტუაცია ირანში შექმნილა. კაცმა არ იცის ვინავა ირანის შაჰი. მოცემულობა ერთი ესა გვაქვს. მეორე მოცემულობა ისა ის, რომ კი ეს ტერიტორიები, რომელზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, ერეკლემ მეტნაკლებად დაიმორჩილა, მაგრამ გარანტია იმისა, რომ იქიდან სიმშვიდე იქნება, არასაკვირველი არ არსებობს. და ამას ემატება ლეკების პრობლემა, რომელიც ძალიან დიდი პრობლემა და დიდი თავსატეხი იყო ქართლ-კახეთის სამეფოსათვის. ამიტომ დაიგეგმა რუსეთში ელჩობა. ვინ უნდა უხელმძღვანელოს ელჩობას? გადაწყდა რომ თეიმურაზი წავიდეს. მაგრამ აქაც დიდი დიპლომატიას იჩენს თეიმურაზი. ერეკლეს, მოდი ასე ვთქვათ, ცდილობს რომ ერეკლე რაც შეიძლება მეტად არ წარმოჩნდეს ამ ელჩობის ორგანიზების საქმეში. რატო? იმიტომ რომ რეალურად გარანტია თეიმურაზს არ აქვს იმისა, რომ რუსეთიდან მიიღებს პოლიტიკურ დახმარებას. თუ გავითვალისწინებთ რასაკვირველია მანამდე არსებულ რუსეთ-საქართველოს პოლიტიკურ ურთიერთობას. ამიტომ უკან დასახევ გზას უტოვებს ერეკლე მეორეს, იმიტომ რომ თუ ეს პოლიტიკური ესე ვთქვათ კავშირი არ შედგება ამისთვის ერეკლეს რასაკვირველია მოუწევს თავის მართლებრივ ერთის მხრივ ირანთან და მეორეს მხრივ ოსმალეთთანაც დაეძაბება ურთიერთობა. ამიტომ ერეკლე არ ჩანს ამ იმაში და მთლიანად თავის თავზე იღებს თეიმურაზი ამ ელჩობას. ჩადის რუსეთში. რა უნდა შესთავაზოს რუსეთს თეიმურაზმა? თეიმურაზმა ძალიან კარგად იცის რუსეთის პოლიტიკური ამბიციები. ისიც ძალიან კარგად იცის, რომ ევროპაში საკმაოდ კარგი წარმატებებს მიაღწია რუსეთმა. და რომ ის რუსეთს უნდა უკვე კავკასიაში შემოსვლა და განსაკუთრებულად მას კასპიის ზღვის ხელში ჩაგდება უნდა. ირანში მოცემულობა არის შემდეგი, არის შიდა არეულობა. ამიტომ თეიმურაზი ჩადის კონკრეტული გზავნილით და ისეუბნება რომ ირანში არის რთული პოლიტიკური სიტუაცია. ჩვენ დაგეხმარებით იმაში რომ თქვენ იქ ირანში სასურველი შაჰი მოვიყვანოთ, ან მთლიანად რუსეთის ჯარით შევიდეთ, რაშიც ჩვენ გვერდში დაგიდგებით. და საბოლოო ჯამში მივიღებთ რას? მივიღებთ იმას, რომ რეალურად ირანი ჩაეხსნება აი ამ პოლიტიკურ ბრძოლიდან. ნუ ასაკვირველია რუსეთი დაინტერესდა ამით. ამის ნათელი მაგალითია მაგალითად კანცლერი ვორონცოვის საუბრები თეიმურაზ მეორესთან. მაგრამ მოხდა რა? მოხდა ის, რომ რუსეთის იმპერატრიცა გარდაიცვალა, ტახტზე ადის მისი ვაჟიშვილი პეტრე მესამე, რომელიც რეალურად არ აღმოჩნდა მომზადებული აი ამ რთული პოლიტიკური პროცესების გამკლავებისათვის და თეიმურაზი უკან ბრუნდება. Ну, мохта ისე რომ თეიმურაზი გიზაში გარდაიცვლება, ის ახსტრახანში დაიკრძალა და აი ამის შემდგომ უკვე ერეკლე ხდება ქართლ-კახეთის ერთიანი მეფე. აი ამის შემდგომ მოხდა უკვე ქართლ-კახეთის სამეფოს გაერთიანება და იწყება პოლიტიკური პროცესები ის რაც დაიწყო რეალურად ერეკლეს დროს. ეხა აქ არის საინტერესო რა? ერეკლეს რა გათვლები აქვს? ერეკლის მთავარი მიზანს წარმოადგენს რა? არბელაკნის პრობლემის მოგვარება, ლეკების პრობლემის მოგვარება ერთის მხრივეს და მეორე სამცხის შემოერთება. რატო? იმიტომ რომ ოსმალეთის მთავარი და საგარდენია სამცხე და აი ეს შემოტევები, შემოსულები რაც ხდება, რეალურად ხდება სწორედ ოსმალეთის მხრიდან, აი ოსმალეთიდან წამომავალი სწორედ სამცხის მხრიდან. ამაში მარტო ერეკლემ ძალიან კარგად იცის, რომ ვერაფერს ვერ გახდება. თან ამას დაემატა რა? ამას დაემატა ის, რომ 1769-74 წლებში დაიწყო რუსეთ-თურქეთის ომი. რუსეთს უკვე უფრო მეტად გაუშტა პოლიტიკური ამბიცია იმისა, რომ კავკასიაში შემოვიდეს. რატო? განა იმიტომ, რომ საქართველოს დაცვა უნდა ან საქართველოს შეუყვარდა. არა, რასაკვირველია. იმიტომ, რომ ამ ბრძოლაში კავკასიის ფრონტს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. ამიტომაც არის, რომ რუსეთი აქტიურად ინტერესდება საქართველოთ. და ამის ნათელი მაგალითია გენერალი გოტფრიდ კურტ ჰენრიხ ტოტლებენის გამოგზავნება. ტოტლებენს ხვდება ერეკლე, როგორც ჩანს, ტოტლებენს აქვს სულიად სხვა დავალება, რომ მან დასავლეთ საქართველოში იმერეთის მეფესთან სოლომონთან გადავიდეს და იქიდან განახორციელოს მეორე ფრონტის გახსნა. მაგრამ ერეკლე იყოლიებს
რაზე. იყოლიებს იმაზე, რომ მოდი ახალციხიდან დავიწყოთ ბრძოლა და ახალციხეში შევიდეთ. რატო? იმიტომ რომ ეს რეკლესთვის არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი, რომ ის ცდილობს, რომ რუსის ჯარის დახმარებით ახალციხე ოსმალეთს წაართვას და რეალურად ის საფრთხე, რაც იგიდან მომდინარეობს, გაანეიტრალოს. დაითანხმა ტოტლებები. მაგრამ ჩვენ და სამწუხაროდ აი ამ დროს ხდება რა? ხდება საოცარი რამ. ტოტლებენი ერეკლეს მიატოვებს, მოდის და პოლიტიკურ, ესე ვთქვათ, ინტრიგებს ხლართავს ერეკლეს წინააღმდეგ. კერძოდ, ერეკლეს რუსეთის იმპერატორის ერთგულებაზე აფიცებს ქართულ თავადაზნაურობას, რაც იყო პოლიტიკური სკანდალი. ეს რუსეთის მხრიდან იყო ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, პოლიტიკური სკანდალი, რაც ტოტლებენმა გაუკეთა. იბატონო, შემდგომ რუსეთის საიმპერატორო ხელისუფლება შეეცა და იმის ახსნას, რომ ეს ყველაფერი თავად ტოტლებენმა გააკეთა და რუსეთი არაფერ შუაში არ იყო, მაგრამ ამის დაჯერება არის ძალიან რთული. ამის შემდეგ რა ხდება? ამის შემდგომ ხდება ისე, რომ რუსეთ ოსმალეთის ეს ომი დამთავრდა იმ თვალსაზრისით, რომ და ამის ხო და იწყება უკვე გაუცხოება რუსეთისა ქართკახეთთან მიმართებაში, ერეკლესთან მიმართებაში. თუმცა საბოლოო ჯამში მოხდა ის, რომ 1793 წელს ამ ორ სამეფო შორის გაფორმდა გეორგიევსკის ტრაქტატი და გეორგიევსკის ტრაქტატის შემდგომ უკვე ჩვენი პოლიტიკური ცხოვრების მდგომარეობა ძალიან რთულად განვითარდა. რეალურად რუსეთმა მიატოვა და მოატყუა ერეკლე. ამას მოყვა აღა-მაღმა-ხანის შემოსევა და ახლა ბოლოს უკვე ჩვენ უკვე დასკვნის სახით რა უნდა ვთქვათ. დღეს ძალიან ხშირად აქტუალური გახდა თემა იმასთან დაკავშირებით, ბოლო-ბოლო ვინ არის ერეკლე მეორე? ის იყო ღირსეული მეფე თუ ის იყო, ესე ვთქვათ, მოღალატე? დღევანდელი გადასახედიდან ძალიან მარტივია 1793 წლის გეორგიევსკის ტრაქტატზე საუბარი და შემდგომ განვითარებულ პროცესებზე საუბარი. რატო? იმიტომ რომ ფაქტები უკვე ვიცით რა მოყვა. მაგრამ ჩვენ ამ ყველაფერს უნდა შევხედოთ იმ ეპოქის თვალით. რა გამოსავალი ჰქონდა ერეკლეს? მე პირდაპირ გეტყვი სხვა არაფერი. მოცემულობა, როგორც უკვე ჩვენ ახსენით და ვისაუბრეთ, არის ძალიან რთული. რომ არ ყოფილიყო გეორგიევსკის ტრაქტატი, რასაკვირველია, იგივე შედეგი დადგებოდა, იმიტომ რომ რუსეთის პოლიტიკური ამბიცია უკვე გადაწყვეტილი იყო, რომ ის კავკასიაში უნდა შემოსულიყო. და მას წინააღმდეგობას ვერც ირანი და ვერც ოსმალეთი ვერ გაუწევდა. და ბოლოს, როდესაც ჩვენ საუბრობთ ერეკლეს გმირობაზე და არ გმირობაზე, აუცილებლად ერთი რამე უნდა დაგვავიწყდეს. ერეკლეს რა საზოგადოებასთან მოუწია ურთიერთობა? კრწანისის ომში მეფემ 5000 კაცი ვერ შეაგროვა. ეს იმ დროს, როდესაც ის გარდაიცვალა, თელავიდან ცხეთამდე რეალურად სამი იმდენი ადამიანი ხელით მოასვენებდა. ისმის კითხვა, სად იყვნენ ეს ხალხი? კრწანისის ომში, როდესაც 75 წლის მეფე შუა ბრძოლაში მიატოვეს. ეს არის აბსოლუტურად, როგორ გითხრათ, ყოველად გაუგებარი ფაქტი. აი პასუხი იმაზე, შეძლებდა თუ არა ერეკლე იმ პოლიტიკური პროცესების თავიდან აცილებას, რაც რეალურად ადგა. რასაკვირველია, ვერ შეძლებდა, იმიტომ რომ ქვეყნის შიგნითაც მას ძალიან დიდი ოპოზიცია ყავდა, რომელმაც რეალურად მეფე გაწირეს. მე ვიტყოდი, მეფე კი არ გაწირეს და ერეკლე მეორე კი არ გაწირეს, მან ქართკახეთის სამეფო გაწირეს. რაც საც ჩვენ და სამწუხაროდ ვერ გავექცევით. თუნდაც იგივე საკუთარი ოჯახის წევრების, ესე ვთქვათ, ურთიერთობაც ავიღოთ. გიორგი მე-12-ს, რომელსაც ეხვეწებოდა, რომ ჯარი გამოეგზავნა ერეკლე, ჯარი არ გამოეგზავნა და ავადმყოფობა მოიმიზეზა. და როდესაც ერეკლე გარდაიცვალა, მთელი 40 დღის განმავლობაში ის ქართკახეთის ტერიტორიაზე დადიოდა და თავადაზნაურობას მის ერთგულებაზე აფიცებდა. ვინ იყო ერეკლე მეორე? ერეკლე მეორის პიროვნების შეფასება ძალიან კარგად აქვს გაკეთებული პრუსიის მეფე ფრიდრიხ დიდს. დასავლეთში მე ვარ, აღმოსავლეთში პრინცი ერეკლე. აი ეს არის ის რეალობა და ის სინამდვილე. ამიტომ სანამ ჩვენ დავიწყებდეთ ჩვენ გმირებზე ლაფის მოწყობას, მანამდე დავფიქრდეთ, კარგად გავაანალიზოთ. დღევანდელი თვალით ძალიან მარტივია ანალიზის გაკეთება. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ვრცელი თემაა სამწუხაროდ, ჩვენ საერთოდ რო არ გვაძლევს ამის შესაძლებლობას, რომ ვრცლად ვისაუბროთ. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარის საქართველოს ისტორიის კათედრის გამგის თანაშემწე, ისტორიის დოქტორი დურმიშხან ლაშხი.